შემოშევა სოციალურ თემატიკით განვაგრძობთ, როგორ ხვდებიან საგანმანათლებლო დაწესებულებები ახალ სასწავლო წელს და რა პირობებში მოუწევთ სწავლა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებს. როგორც ირკვევა, 2000-ზე მეტი სკოლიდან პანდუსები მხოლოდ 250-ს აქვს. განათლების სამინისტროში განმარტავენ, რომ პრობლემის მიზეზი ფინანსებია და ის ეტაპობრივად მოგვარდება. ამ მხრივ სირთულეები აქვთ უმაღლეს სასწავლებლებშიც. კეთევან ბოჯგუა განაცხობს თემას პირდაპირ ეთერში. კეთი, რატომ არ არსებობს სკოლებსა თუ უნივერსიტეტის ნაწილში შესაბამისი ინფრასტრუქტურა ამ ადამიანებისთვის და აქვს თუ არა მთავრობას რაიმე კონკრეტული გეგმა? მთავრობას გეგმა აქვს და მას ასე ეწოდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის გეგმა. ის გაწერილია 2014-2016 წლებზე. თუმცა ფაქტია, რომ 6 თვეზე მეტია გასული მისი დამტკიცებისგან და საგანმანათლებლო დაწესებულებების ერთი ნაწილი სასწავლო წელს კვამოუმზადებელი ხდება. მე შეგახსენებთ, რომ ეს გეგმა გულისხმობს უზრუნველყოფას თანაბარი შესაძლებლობების მათ შორის განათლების სფეროშიც. სხვადასხვა უწყებებმა დღეს ამის მიზეზად სხვადასხვა მიზეზი დაგვისახელეს. პანდუსი არის, პანდუსამდე მისასვლელი გზა არა. გურჯაანის რაიონის მეორე საჯარო სკოლა სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეების მიღების შემთხვევაში მათ ვერც ლიფტს დაახვედრებს. თავად დირექტორიც არ უარყოფს, რომ მეტნაკლებად ადაპტირებული მხოლოდ სველი წერტილია. პანდუსი მშენებლის ჩემი თხოვით მე გავაკეთებინე, იმიტომ რომ არისო პროექტში. თუ დღესდღეობით მე მომივა ეტლით მოსარგებლე მოსწავლე, ფაქტიურად იმას გაუჭირდება ჩვენთან სკოლაში შემოსვლაც და პანდუსით სარგებლობაც. მოუკიდებელი ცხოვრების ახალგაზრდული ცენტრის ინფორმაციით, გურჯაანის სკოლის შემთხვევა ერთადერთი არ არის. 2012-2013 წლებში ჩატარებული კვლევა ამბობს, რომ ფიზიკური ხელმისაწვდომობისთვის საჭირო ინფრასტრუქტურა კახეთის რეგიონის ბევრ სკოლაში არ აქვთ, მათ შორის ისეთებში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები სწავლობენ. 23 სკოლა აბსოლუტურად მიუწვდომელი არის შეზღუდული შესაძლებლობის პირებისათვის და არა მხოლოდ ეტლით მოსარგებლე შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის, არამედ ცირემხედველები, ანუ სინათლო მოსწავლეები. განათლების სამინისტროში პრობლემის არსებობას არ უარყოფენ. უცხების ინფორმაციით, საქართველოს 2000-ზე მეტ სკოლაში პანდუსი მხოლოდ 249-ს აქვს, ადაპტირებული სველი წერტილი კი 108-ს. ინკლუზიური განათლების სამმართველოს უფროსის თქმით, სამინისტროს სკოლებში ინფრასტრუქტურის მოწყობას ეტაპობრივად ცდილობს. პირველ ეტაპზე ჩვენი მიზანი არის ის, რომ მოვახდინოთ ფიზიკური გარემოს ადაპტირება იმ სკოლებში, სადაც ამწუთა სწავლობენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები და ეტაპობრივად მოხდება ყველა სკოლის ფიზიკური გარემოს ადაპტირება. ახალ სასწავლო წელს სრულად ადაპტირებული ინფრასტრუქტურით ვერც უმაღლესი სასწავლებლები ხვდებიან. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 4 სტუდენტი სწავლობს, პანდუსი 4, ლიფტი კი 2 სასწავლო კორპუსშია. ჩვენს უნივერსიტეტში, იქ სადაც მოხერხდა და ჩატარდა რემონტი, ყველგან არის გაკეთებული სპეციალური დამხმარე საშუალებები, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ ახლა ვართ ყველანაირად იდეალურ მდგომარეობაში. პანდუსი და ლიფტი აქვთ, თუმცა პრობლემად ადაპტირებული ლიტერატურის არარსებობა სასახელებენ თავისუფალ უნივერსიტეტში. სასწავლო დაწესებულებაში ამბობენ, რომ ამის გამო მათ უსინათლო სტუდენტისთვის დამხმარე პირის დაქირავება გადაწყვიტეს. კვირაში რამოდენიმე დღე ხვდება ხოლმე მას და თუ კი რაიმე სასწავლო პროცესში პრობლემები აქვს, ნებისმიერი სახის იქნება ეს სასწავლო მასალებთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ მისთვის კითხვა არის განსაკუთრებით პრობლემური. უმაღლესი სასწავლებლების ადაპტირებაზე მეტად სტუდენტ ანა გოგუაძეს პრობლემას ტრანსპორტისა და ქუჩების მოუწყობელი ინფრასტრუქტურა უქმნის. ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში სამთვიანი კურსის გავლისთვის მას სპეციალური მანქანის დაქირავება და რამდენიმე ასეული ლარის დახარჯვა დასჭირდა. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც არ აქვს იმ საშუალება, ყავდეს პირადი მწყოლი და მივიდა სასწავლო და ძალიან დიდ ხარჯებთან არის უკვე შემდეგ დაკავშირებული ეს პროცესი, რომ თუნდაც მიიღო განათლება. განათლების სამინისტროს მონაცემებით ამჟამად საქართველოს სკოლებში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე 3000-ზე მეტი მოსწავლეა. ინკლუზიური განათლებისთვის კი ბიუჯეტში თითქმის 4 მილიონი ლარია გათვალისწინებული. როგორ აპირებენ სკოლებამდე და უნივერსიტეტებამდე მისაღწევი ინფრასტრუქტურის არარსებობის პრობლემის მოგვარებას, ჩვენ ამ შეკითხვით დღეს ქალაქ თბილისის მერიას და ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართეთ. ვიძენთ ახალ ავტობუსებს, რომ იყოს პირველ რიგში გათვალისწინებული შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა ინტერესები, რათა მაგათ შეეძლოთ გადაადგილება ქალაქის შიგნით, რა თქმა უნდა,
და შეუმსუბუქოთ ეს დიდი პრობლემა, რაც ამ საკითხთან არის დაკავშირებული. სამოქმედო გეგმის მიხედვით, ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტში ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა. ბუნებრივია, ყველა ინფრასტრუქტურულ ობიექტზე მოეწყობა, სადაც ამის აუცილებლობა არსებობს, ბუნებრივია მოეწყობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის მისასვლელად აუცილებელი პირობები მოეწყობა. ინკლუზიური განათლება არ გულისხმობს მხოლოდ ფიზიკური გარემოს ხელმისაწვდომობას, ჩვენ დღევანდელი სიუჟეტი ეხებოდა სწორედ ფიზიკურ გარემოს. ამ სფეროში არსებობს კიდევ ბევრი მოუგარებელი პრობლემა, რომელზეც მთავრობას ბევრი სამუშაო ექნება. დაკეთი მეაქვე ვისარგებლეს შემთხვევით, კეთილი იყო შენი მობრძანება იმედში და კერძოდ ქრონიკის გუნდში. ეს კეთილი რომ მოგვასწრო იყო პირდაპირ ეთერში.